და ბოლბალინ დაიწყო. დაიწყო და აწყვოში დროები აქვს მაგალითად აწყვოში და მომავალში. მაგას იცი? ვიწყებ მაგალითად და დავიწყებ. მაგალითად ას ვიწყებ. ას ქიქო ჩხინდრი დებცრას. აი ას ქიქო ჩხინდრი დებცრას. ეგ ადრე ეგ ადრე გვსოვდი წინ დებსო. მივხვდი ქიქო დებცრას. დებცრას. მოკლედ ეს ცოტა გაურკვეველი საკითხია. ცოტა ის არის. ბოლბალინ და ბოლბალინ და იოლიალი. მაგრამ მაგალითად იმაზე რა ქვია? კიბეზე ადიო იქ იხმარე შენ იოლიალინ. იოლიალი. ხო. ლაპი მაქ იხორ არა ლაპი მაქ ლაქიშ იხორ კიბეზე ადიოდა მაღლაო. მაგრამ ადიო რო ეუბნები არის იოლიალი. ჰალღობ არა ადიო რო ეუბნები ჰალღობ ლაპი მაქ. აჰა. ლაპი მაქ ჰალღობ. ოკეი. აქეთ არის ზმნები და თითოზე თუ რამე გაგახსენდება, წინადადება მithქარ. აი მაგალითად აი მაგალითად დაშარ არის გადნობა. ჰა? დაშარ გადნობა. დაშარ თო დაშდარ თეო. დაშდარ. დაშარ თო დაშდარ. აჰა. დაშდარ. აი თოვლი ძნება. ას დათენ დაშდოს. მე ერბოს ვადნობ. ას დათე დაშდოს. ესე იგი დათხურიც მაქედანაა ხო? დათენ ხო ერბოა? ას დათხურ თეგბოს. აი დათხურიც ხო მაქედანაა, დათენ თუ ერბოა? დათე ერბოა, მაგრამ დათხური ას დათხურ თეგბოს იტყვი. მე დათხურს ვაკეთებ. ერბოს იტყვი ას დათენ დაშდოს. ოკეი. იმაზე იტყვი კიდევ ოქუს დათენ დაშდორ. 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 დაჭარ არის ღრნა, მაგალითად თაგომადა ღრნა. რა და ღრნა, იცი როგორ წოვრად ღრნა. დაჭარ. და არა. ღრნადორ. ღრნადორ ღერღადორ. ღერღადორ. ღერღადორ, აი ღრნიდაო. ღერღადორ. თაგვი ღრნის კარადასო როგორ იტყვი? დახკაი, დახკივ. დენი თხილ და ღერღადიე. თხილები დაჭამეს. დახკივ დენი თხილ და ღერღადიე. მთელი თხილი. თაგვმა მთელი თხილი დაღრნაო. დაცარ არის თიბვა. დაცარ. დაცარ. ნაკვეთი აცარ, ნაკვეთის გათიბვა დაცარ. მაგალითად თეონა თიბავს. თეონას ნაკვეთი აც. იაც. თეონას ნაკვეთი აც. დაჟარ არის ძოლა. ან იტყვი კიდე თეოს ნაკვეთი აცა იოლიალი. დაიწყო ნაკვეთის გათიბვა იოლიალი. დაჟარ ძოლა. დაჟარ ბალახია. დაჟარ ბალახია. ხო, დაჟარ ბალახია. ძოვა როგორ არის? ჰა? ძოვა, ძოვა. ბაჟ, ბაჟ. აი ჟაბ იეთ ბაჟ. ძროხა ძოვს. იეთ ბაჟ.